მოგიძულეს მეცა და მამაცა ჩემი, არამედ რათა აღესრულა სიტყვა იგი, რომელიც ჯულსა მან სწამოს ჩემთვის და თქვენცან მოწამე ხართ რამე თუ დასაბამიდგან ჩემთან ახართ, ამას გეტყოდი თქვენ, რათა არა დაბრკოლდეთ, კრებულისაგან განგასხნეს თქვენ, არამედ მოვალ ჟამი, რათა ყოველმა რომელმან მოგწყვიტნეს თქვენ, გონებდეს ვითარმეთ მსხვერპლი შესწირახთისა და ესე გიყონ თქვენ, რამე თუ არა იციან მომავლინებელი ჩემი მამა, არცა მე, არამედ ამას გეტყოდი თქვენ, რათა რა ჟამს მოიწიოს ჟამი იგი, მოიხსენოთ მათი, რამე თუ მე მარქუ თქვენ. ესე პირველიდან არა გარქუ თქვენ, რამე თუ თქვენ თანა ვიყავ, ხოლო აც მივალ მომავლინებელისა ჩემისა და არავინ თქვენგანი კითხავს მე ვითარმე, ვიდრე ხვალ, არამედ ამას რა გეტყოდე თქვენ, წუხარება მან აღავსნა გულნი თქვენი, არამედ მე ჭეშმარიტსა გეტყვი თქვენ, უმჯობეს არს თქვენ და რათა მე წარვიდე, უკე თუ მე არა წარვიდე, უგეშინის მცემელი იგი არა მოვიდეს თქვენ და უკე თუ მე წარვიდე, მოვავლინო იგი თქვენ და დასჯილ არს ფრიად ღამაქვს სიტყვა თქვენ და არამედაც არღარა ძალგიც ტვირთვად, ხოლო ოდეს მოვიდეს სული იგი ჭეშმარიტებისა, გიძღოდეს თქვენ ჭეშმარიტებასა ყოველსა.